წალენჯიხაში ქალაქის ტერიტორიაზე დამონტაჟდება ლაივ კამერები, რომელიც 24 საათიან რეჟიმში პირდაპირ ეთერში აჩვენებს ქალაქის ხედებს. ახლა უკვე სახლიდან გაუსხელად მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან შეძლებთ წალენჯიხის ქუჩებში სეირნობას. განსაკუთრებული სიახლე კი ის არის, რომ დამონტაჟდება PTZ ტიპის კამერებიც. ეს ნიშნავს დიდი ზუმი, დეტალური ხედები ქუჩებიდან, შენობებიდან და მნიშვნელოვანი წერტილებიდან. მოძრავი ხედები, კამერა შეძლებს სხვადასხვა მიმართულებით გადახედვას. თქვენ დაინახავთ ქალაქის ცენტრალურ მოედანს: ქუჩები, მოძრაობა, ყოველდღიური რიტმი, ღონისძიებები, რომლებიც ღია სივრცეში ჩატარდება. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ქალაქის ამინდის რეალური მდგომარეობა. კამერების მეშვეობით წალენჯიხა უფრო ხელმისაწვდომი გახდება არა მხოლოდ ადგილობრივებისთვის, არამედ ემიგრანტებისთვის, ტურისტებისთვის და ყველასთვის, ვისაც ეს პატარა ქალაქი უყვარს. შედი ვებგვერდზე ლაივები ჯი და შენ აღმოჩნდები იქ, სადაც ფიზიკურად ვერ ახერხებ ყოფნას.